ვაგრძელებთ იმის გარკვევას, როგორი მუშავეს ხალხის მიერ არჩეულმა მაჟორიტარმა დეპუტატებმა. მაცნე დაინტერესდა, შეასრულა თუ არა არჩილ ჯინჭარაძემ გაცემული დაპირებები და როგორ დაამახსოვრა მოსახლეობას თავი. იგი ქართული ოცნების კვოტით მაჟორიტარად ზენითის ადმინისტრაციაში იყრიდა კენჭს. აღმოჩნდა, რომ არჩილ ჯინჭარაძეს ჩვენს მიერ დღემდე მომზადებული სიუჟეტის გმირებისგან განსხვავებით, ჩვენს მიერ გამოკითხულ ამომრჩეველთა უმრავლესობა იცნობს და მისი მუშაობით კმაყოფილია. საბავშვო ბაღი, გზა და წყლის პრობლემა, ეს ისაკითხები იყო, რაც სოფელ ზენითის მოსახლეობას წლების განმავლობაში აწუხებდა. 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე ხმა იმ კანდიდატს მისცეს, რომელმაც ადგილობრივების თქმით პრობლემების უმეტესობა უკვე გადაჭრა და მოსახლეობის იმედებიც გაამართლა. მთავარი პრობლემა არის ახლა ზენითში რა, ქალბატონო, იცით, პირველი რიგი გაზიმდა მოვიდეს, ეს პირველესია. მეორე პრობლემა არის დაუსახმებლობა, დასაქმდეს უნდა ახალგაზრდობა. დაკავდეს უნდა ამით. დანარჩენი პრობლემები არ არსებობს. დაიგვაქვს წყალი, გვაქვს წინდელი გაჭირვება, იმდენი აღარ არის უნდიყო. რომ იყო და არ იყო რაფერი, წყალი არ იყო, გზა არ იყო. გაზის პრობლემა არის, რომ როდის მოაღწევ ჩვენამდე არც კი ვიცით. და წყლის პრობლემა ჩვენ სოფელს ნამდვილად არ აქვს. თუ კი რამე დაზიანდა, შეიძლება ერთი დღე გამოირთოს რაღაც წელიწადში, შეიძლება იყოს 1-2-3 შემთხვევა. სოფელ ზენიჩი მცხოვრებლების უმრავლესობა საკუთარ მაჟორიტარ დეპუტატს კარგად იცნობს. ამბობენ, არჩილ ჯინჭარაძეს მათი პრობლემები თვითმმართველობამდე დროულად მიაქვს და რეაგირებაც ადეკვატურია. იცით, ვინ არის თქვენი მაჟორიტარი ქობულეთის საკრებულოში? დეპუტატი სოფლის? როგორ არ ვიცი, ასკვი არ ვიცი. ირაკ ჯინჭარაძე. აჩიკო. რა დაპირებით მოვიდა და შეასრულა თუ არა მან თავის დაპირებით? მაგ ხალხმა რაც დაგვირდა, იმაზე მეტი შეგვისრულეს. ჩვენ რაც დაგვირდნენ, ახლა რაც მაგენის დონეზე წდებოდა, ნამდვილად მეტი შეგვისრულეს. იცნობთ თუ არა ამ მაჟორიტარ დეპუტატს ქობულეთის საკრებულოში? არა, არ ვიცი. არც იცით ვინ არის? არ ვიცი, აგი იმდენი დადიოდნენ, რომ ვერ დაიმახსოვრებ არჩევნების დროს, იმდენი ვიღაც მოდის, ვინ არის და რა არის, ვეღარ დაიმახსოვრებ ყველას. არჩევნების შემდეგ გამომოვიდნენ და შეგხვდნენ? არჩევნების მერე მაგათი პოვნა ძალიან ძნელია. ეს არჩევნების დროსა მარტო რომ მოდიან. არჩილ ჯინჭარაძე სახელი გეუბნებათ ხოლმე? არჩილი ჩვენი სოფლელია. საკუთარი მუშაობით კმაყოფილია საკრებულოს წევრიც. იმედოვნებს, რომ საკუთარი მაჟორიტარული ოლქში შიდა სასოფლო გზების მოწესრიგებას და გაზიფიცირების დაწყებას უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე შეძლებს. მთავარ მიღწევად გზების, წყლისა და ბაღის პრობლემის გადაჭრას ასახელებს. ჩემი დაპირება იყო მოსახლეობის მიმართ და მათი მოთხოვნა იყო უპირდეს ყოვლისა ბაღი, წყალი, გზა, ეს სიტუაციები უნდა გაკეთებულიყო. და მე მგონია ეს ნათლად ჩანა, ეს ყველაფერი გაკეთდა იდეალურად. მხოლოდ რაღაც შიდა გზები გვაქვს დარჩენილი 30% და მაგასაც უახლოეს ამ 2-3 თვეში მე მგონი დავამთავრებთ. ერთი სიტყვით, დაპირებები არის შესრულებული და სამომავლო პრიორიტეტებში არის ჩასმული სოფელ ზენიჩი გაზიფიცირება მთლიანად. ამბობს, რომ მოსახლეობა ენდობა და მომავალი თვითმმართველობის არჩევნებზე კენჭს ისევ იყრის. გამოუცხადებს თუ არა ქართული ოცნება ნდობას არჩილ ჯინჭარაძეს და იბრძოლებს თუ არა ხმების მოსაპოვებლად ზენითის ადმინისტრაციის მაჟორიტარი ხელახალი მანდატისთვის შემოდგომაზე გახდება ცნობილი.